Картули отснебис гардабрис мажоритаробис кандидаты ки сопал ахали самгорис мосахлеоба шахта адгалобревеб сасмалицклес проблема ацухебт. Соплис мцховребни цлебия сасмалцкалск идулобен ертлитр цкалши ортетр сехдиян цклис мзиди манкана ки сопалши квираши ертхаладис. Имис миухедават ром гасадени милеби рамдени мецлис ингакет да мосахлеоба сарц бунебреве айри арни ецодеба. Адгалобревеб сарцкави системис гаумартаобис проблема цапт. Сопалши ромлис мосахлеоба цциритадад месаконлеоба сецева гамхмария сацовребит. Картули отснебис мажоритаробис кандидаты Мамукареши ძე მოსახლეობას გამარჯვებისშემ ხოვაში ყველა ამ პრობლემის მოგვარებას დახბირდა. ჩვენი ძირითადი პრობლემა არის სარწყავი წყალი, სასმელი წყალი და გაზი. ძირითადი პრობლემა ეს არის. არც ერთი არ აგვაქვს დაჩაგრულ გლეხებს რომ მიაბარებენ. სამარეს და მიწას რომ მიაყრიან, აი ამას მიწა მიყრილები. თავიდანვე ისე რომ ხალხი არის უიმედო მდგომარეობაში და საჭიროა სიმედი გაიგოს. და ეს არის ალბათ ძირითადი და ზუსტად ამას ემსახურება ჩვენი ჩამოს Дресакмарес არ არის ბოლო ჩამოსვლა პერიოდებივე, იმიტომ რომ ხალხს აქვს უნდა რომ ეს გაკეთდეს უცებ დღეს. დღესვე ამ გაკეთება ეხლა ამ ხელისუფლების პირობებში მე რაღაც პერსპექტივას ვერ ხედავ და ჩვენი მოსვლისთანავე ჩვენ ამ გაკეთებას აუცილებლად დავიწყებთ.